მოგესალმებით ისევ, როგორც შეგპირდით, მეორე ნაწილს ვიღებთ ისევ და ეს არის მეორე დილა. და ხალხნო დივანზე ჩამეძინა და თუ პირველი ნაწილი არ გინახავთ, ეგრევე გაძიდით. ისა ჩემ იმაშია დატოვებული, ჩემ ლინკში. აუ, სად არის მია? აუ, მია, რა გჭირს? დღეს აღარ გახსოვს რა დღეა აეროპორტის. რა ხდება? დღეს პარიზში მივდივართ. თუ პარიზში კი არა, სადღაც აღარ მახსოვს. წავედი. რა? ხო, წავედით, სწრაფად გავემზადოთ. აუ, პირველი მე შევდივარ საპირფანდაშოში. მე მაშინ პირველი კბილებს გამოვიღე ხო? აუ, ძალიან მეშინია. იქნებ დავაგვიანოთ. აი სადა რა გვიანებთ? ტელეფონს დახედე. უი, ჯერ კიდე 5 საათია. კაი. მოიცა, 6 საათზე უნდა წავიდეთ. ეხლავე უნდა გამოვიცვალო, რას ვაკეთებ? მაცადე, გოგო, წინ კიდე 1 საათი გვაქვს. უი, ჰა. მოიცა, რა ჩავიცო, მოიცა, რა ჩავიცო. ეს ხო, კაი შარვალია, რა ვია. გოგო, რატო იცმევ შუა გზაში, შუა ადგილას? მოდი გამოიცვალე. შენ ოთახში შედი და გამოიცვალე. მაგრამ არ მწრი უკვე. ძალიან დიდი ხანი გავიდა და აი კურტკაც მალე ჩავიცვი და მიცა აუ რა მე ქუდიც რო დავიფარო, იმიტომ რომ მან ეციება ცოტა. ხო თქვენს რო ცოტა მან ეციება. კაი. და მიცა ფეხსაცმელები. ოუ. გოგო, მან თუ ვიღაცები ამბობენ, რომ სკოლა არისო და მართლაა სკოლა? სად გოგო? სად და პარიზში. ხო იცი რომ იქ მაინც ერთი დღე უნდა ვიყოთ. რა ერთი დღე გოგო თვითონ უნდა გავიწყდა. ერთი დღე კი არა, ერთი არა, ერთი დღე და მე რო ჩამოვიდოდი ხოლმე დიდგებოდი და სკოლაში მივდიოდით. ხო, კი. იმიტომ ცხოვრდებით პარიზში, რომ ანუ მან სკოლა უფრო კარგია და მაგიტო თორე ის ძალიან არ გვინდა რა. ხო, მე ისედაც ძალიან მინდა რომ უფრო დიდი ხანი ვიყოთ. საქართველოში, ხო? არ ფეხებზე დავიკეტოთ. მოიცა, ყველაფერი ჩავალაგოთ. მოიცა, კიდევ რა გვაქვს ჩასალაგებელი გოგო? ეს ჩალაგებული მანქანის გასაღები. ფუ, ხო. გოგო, მოდი იცი აეროპორტში ვისაუზმოთ. ვითომ სქინქერი გქონდა, ანუ გასაკეთებელი რა და ეი, ჩემი მეგობარი ქართველი მოვიდა. კაი გოგო, დავიწყოთ როლპლეი. კიდევ რა? მე ხომ აქ ისა სამუშაო ლეპტოპსაც წამოვიღებ და ჩემოდანი. აი, მოვიდა გაიცანი. კაი, დამიცა გოგო ჩემოდანი. всё. კაი, ლეპტოპი არ გვჭირდება. всё. სად არის? აი ეს გოგოა. ეს არა, ეს გოგოა, ეს გოგოა. გამარჯობა. კაი, სო წავიდეთ. ეს ჩემი მეგობარია. ჩემიც. რა ჩემიც გოგო? ჩემიც, ო. ხო. გამარჯობა. სო, წავედი, გვაკვიანდება ხალხნო. დაბელი ხარ, რატომ ბართ მეგობარი? მტებდეს მეგობარი. კაი ხო წავედით. გოგოებო, გვაგვიანდება. მია ერთი წუთი გვაქვს რომ წავიდეთ აეროპორტში. დროზე. მანქანა სად არის? გოგო, სო. გოგო, მოდი. გოგო, მაგ მანქანით ხარ, ეგ რა არის? აი. მაგ გარუში დაყენებული. მოდი, დროზე. კაი, მე წინ ჩაგიჯდებ. არა. ის, აუ. ეს ატარებს? მია. ეს რატო ატარებს? შელო მე ვარ. უი. ძალიან მეშინია ხალხო. იქ ნუ დავაგიჟოთ, იქ ნუ რა. მაგარია. ხალხო, რო გავემგზავრებით, მესამე ნაწილსაც გადავიღებთ, რო იცოდეთ. კარგით? ოღონდ მესამე ნაწილს ვერ შეგპირდებით დღეს თუ არ, იმიტომ რომ დღეს ვიღებთ მეორე ვიდეოს. ხო და თუ მით უმეტეს არ მოგიწონოთ. ხო. და ისე თუ გინდათ რომ გადავიღოთ ჩილას ართის ვიდეოები, დაალაიქეთ და კომენტარებში დამიწერეთ თუ გინდათ. მე ეგ რა არის აზრზე არ ვარ, მაგრამ არ იცი მარსელი მე ვთამაშობ ჩილას ართის თამაში. ეგ რა არის? ანამარიული მატარებელი ან რამე. მალე მივალთ გოგო. 9 წუთი დაგვრჩა. ხო, გოგო ძალიან მეშინია. არ დავაბერე. დაწყნადი, თორე შევეჯახები ახლა რაღაცას. ბახს გაცდი? კი. შვილო ბახთანა. მაგეთ. აი რომ მივალთ მე რატო უნდა ვიცოძვერო მე? რა მივედით თუ ხედა. აუ წავედით დროზე. ეხლა თუ არ გავაფრინო მიამ. რამდენი ხალხია? ჩვენ რომელზე მივდივართ? ანუ რაზე მივდივართ? პარიზში. დავაჭირე მე. სო წავედით მია. დაველოდოთ ჩემ მეგობარს. სო, წავედით. სამივე ერთად შევიდეთ. ჩვენი მე რამდენია? სო მეორეში შევდივართ მე, შენ და ჩემი მეგობარი. თუ გინდათ მესამე ნაწილი რეფს ვაკეთებთ პარიზში, კომენტარებში დამიწერეთ თეთრი გული. 3 2 1 შემო. მე შევედი. რამდენი ვარ? აი მე გავკიდები და ვინც მომიჯდება გვერდზე მომიჯდეს. მოდი. ეხლა რომ გავფრინდებით და რომ მივალთ, მაგ დროს უნდა მოვრჩეთ ვიდეოს და მესამე ნაწილსაც აუცილებლად გადავიღებთ, არა? არა? დაყრუვდა შვილი. შენთან. ამ გოგოს ეწყინება და მე აქ დავადი. ორივე ესეთად, ორივე. აუ არ ეწყინება მია დაჯერთი. ხო. ბარბარე მომიჯექი გვერდზე ეგრე დაჯექი როგორც ვარ. როგორ დავჭით? შედი იმეებში. აა, ფუფ. სად პოზებია? აუ, სად არის ჯენდება პოზები? ჰა. პოზების სანდო. აუ, მოკლედ რა არ ვიცი. მალე გავფრინდებით და მეც ვნახავ. რამდენი წუთი დარჩა? ერთი წუთი დარჩა. საათხედავთ. ხო. რო გავფრინდებით, მე ვინა, კარგად. აუ, 100 წელი იქნება ეხლა ეს 9 წელი შემდეგ. აუ, ეს მარტო იწრო. ხო ამბობენ რაღაცებს. Attention please. Get your laptop ჩანთას თურქეთში ჩემთან როცა ისე მიფრინავდი თურქეთში, საქართველოში. Please take off your laptop ჩანთას. შენ გვერდზე დაჭდა შკო. იჯი ეს მე კიდია. ეხლა რო ადგე და ჩვენ გვერდზე რო დაჭი. აუ. ბარბარა, ორ წამადექი და ჩვენ გვერდზე დაჭექი. რატო, რანაირად? გავიჭერე. აა, რაღაც მოიწერა მგონი. აა, მოკაცრავად გავიჭედე მე. როდის მივალთ? აგე რა, უზრდელი. რამდენი წუთი დარჩა? მინუთე სად არის ნემო? კარგით, ესმინ შო მივფრინავთ. Yes, კარგით. მე მგონია უკვე მალე იქნება ამ ვიდეოს დასასრული და გემშვიდობებით. გახსოვს ბარბარე ტუალეტში რო ჩავკეტოთ. არა, მერე მომიყევი. კარგი. ნახვამდის. კარგად. მიდი, გემშვიდობე. ბაბაი. ბაბაი.